مرجوبة وقت لبت تربيتان مشاو باس تاماشيس كونغرتو تاماشيس بروغريسي وديت تريس كاو بتوت تاماشيس موكيبا ესე იგი პირობა იყოს ასეთი: თუ ჩვენ ყველა მტერს დავხოცავთ ჩვენს ასე ვთქვათ ლეველში, მაშინ მოვიგოთ თამაში და გამოვიდეს game over menu. და პირველ რიგში გადავალოთ თვალი ჩვენს ლეველის სტრუქტურას, ხედავთ რომ გაქენი მენეჯერი და ანუ მენეჯერში გაწერილი ყველა ეს მტერი, რომელიც მონაწილეობს ჩვენს ლეველში. ზუსტად აი ამ სტრუქტურაზე დაფუძნებით მოდით გავაკეთოთ თამაშის მოგება. ა პირველ რიგში გადავხედოთ მტრების სიკვდილს, როგორ გვხვდებიან ისინი. ესე იგი ენემი. ენემი დეს, უბრალოდ დესტროი გეიმ ობჯექტს ვაკეთებთ. მოდით ეს უფრო გავაუმჯობესოთ და თამაშის ობიექტი კი არ გავანადგუროთ, არამედ უბრალოდ რაღაც ცვლადი გქონდეს ესეთი. ტიკ ფუ დეს ის დედ სწორად. და ის დედ ცვლადი გავხედოთ თრუ. სიკვდილის დროს მური გეიმ ობიექტები არასდროს გავაკროთ ან ოპტორები მიდან სცენიდან იმისათვის რომ ჩვენმა რესტარტმა რესეტმა აი ამან იმუშაოს. ანუ თუ ჩვენ მტერი არ გვეყოლება სცენაზე, საიდან მოვიტანთ ხო, თუბია ჩავაკროთ უბრალოდ მტრები და შემდეგ რესეტზე გავასოცხოთ. მოდით დავბრუნდეთ პლეიერ ექშენში. პლეიერ ექშენში ცეცხლში რა გვინდა, აი აქ ფუნქცია დაგვიწერია უკვე check level complete. check level complete-ში გავაკეთოთ ესეთი რაღაც. გადმოვიტანოთ ციკლი ყველა მტრის და შევამოწმოთ რაღაც. to enemy is dead. მოდით შევამოწმოთ ყველა მტერი მოკვდა თუ არა, ამიტომ შემოვიტანოთ ერთი ცვლადი შიგნით ფუნქციაში ესეთი. all enemies are dead with this true. თქვათ, მომოწმოთ ესეთ რაღაცას. საკმარისია ციკლში ერთი მტერიც კი არ იყოს მკვდარი, რომ ეს all enemies are dead იყოს false. is dead true, this false. ესე იგი, რომელიმე ენემი თუ მაინც არ არის მკვდარი, all enemies are dead. იმანჭოთ all enemies are dead საფჭდება. აბრიცი ფჭდება. იმანჭოთ false. მოდესაც ციკლიდან გამოვალთ. შევამოწმოთ ასეთი რაღაც: to all enemies are dead. to all enemies are dead. ესე იგი, თუ ყველა ენემი მკვდარია, თუ აი ამ if-ში არც ერთხელ არ შემოვიდა, ესე იგი ეს ნიშნავს, რომ ყველა enemies is dead უდრის true-ს, მაშინ ჩვენ თამაში მოგვიგია. აი აქ უკვე გავაკეთოთ game over menu-ს გამოტანა ეკრანზე. პირველ რიგში enemy manager-ს დავანახოთ ჩვენ game over menu. public game over. game over menu. და გავაკეთოთ ასეთი რაღაც: to all enemies are dead game over menu game object set active true. მაგრამ იმ საკმარისია game over manager-ი game over-ი გახდეს true, ანუ გამოვიდეს ეკრანზე, რომ ჩვენ აი ეს კოდი უკვე აღარ გვჭირდება, ანუ enemy manager-ში აი ამ შემოწმებაზე აღარ უნდა შემოვიდეს, იმიტომ რომ game over menu-ს ყოველთვის აი ამ კოდის ფრაგმენტს ბევრჯერ გამოიძახებს. ამიტომ მოდით გავაკეთოთ ესეთი ცვლადი private pool. enemy manager is ended. This false. An enemy manager is ended. გავხატოთ თუ იმ შემთხვევაში, თუ თამაში მოიგეთ და game over გამოვიდა. ხოლო მთლიანი აი ეს ფუნქცია გამოიძახოთ, რა თქმა უნდა, update-ში, იმიტომ რომ ჩვენ ზუსტად არ ვიცით როდის მოიგებთ, ამიტომ საჭიროა ყოველთვის შემოწმება და ეს ფუნქცია update-ში ჩავსვათ აი ამ ცვლადში. enemy manager is ended to aris false and to training game over ჯერ არ გამოსულა, მანამდე ვამოწმოთ აი ეს check complete ფუნქცია. ხოლო საკმარისია game over-ი აი აქედან გამოვიდეს, რომ enemy manager-ი გახდება true და შესაბამისად ამ ფუნქციას აღარ შეამოწმებს. მოდით დავბრუნდეთ ჩვენს სცენაზე. game over-ი არ გვაქვს მიბული enemy manager-ში, რა თქმა უნდა, მივაბათ
game over. Game over ماله؟ كسروة تاني manager مش نقطة game over level complete يبرس صورت game manager level complete ار game over يعني فاضي الشمس انا هيكوز game mean level complete يبرس صورت أكاتسكا ده واركوت ده صدت كاكوزي تشوف أمين هذا واركوت هيخسر مايسيا ستوريا هيسي جياني من نيجيري كده واتروت لو أخي ستوري لا الكمبيوتر ماغرام تشوين نلغورت ستكاتا واركوت تتربيس سيكو ديلي يعني نوريسات نعم ترسو جاخبت إس كاكربا وبرلوت ماغرام إس كاكروما كده واركوت تتروغورت ستتاو كاوخادت تامو كده بولي ستيبسي ამიტომ დავუბრუნდი თითოეულ ფლაინგ ენემიში და ფლაინგ ენემისთვის ვიძახებთ get hits ან თუთაც working enemies get hitში გადავდივართ get hitში შიგნით ხდება დეფის გამოძახება და დეფის გამოძახება უბრალოდ გადავაკეთეთ და გავხედეთ is dead udris tools. მოდით გამოვიცახოთ ახლა რა ხდება. Is dead udris tools დროს ასევე ჩვენ გვჭირდება ასეთი რაღაც. თვითონ game object-ის სცენიდან ვიზუალურად უნდა ჩავაკროთ. და მოდით გავაკეთოთ ეს ისე. This game object წერტილი set active false. Wrong. თვითონ ხოცოთ ყველა მტერი. ჩეკი მტერი. სად არის კიდევ ერთი მტერი? ა ძალიან მაგარი. მოდი უბრალოდ ეს მტერი ცოტა ახლოს ჩამოვიტანოთ, რომ მალე გავიდეთ level-ის მოდით იყოს აი აქ იყოს. მოვიდეთ. ესე იგი, როგორც კი ყველა მტერი დახოცეთ, გამოვიდა ესეთი მოდი. მოდით ახლა პატარა ჩასწორება გავაკეთოთ. პატარა ჩასწორება გავაკეთოთ. მოდით ეგრევე უცბათა გამოვიყვანთ ამ ოგების მენიუს, იმიტომ რომ რაღაც არაბუნებრივი იყო, გამოვიყვანთ რაღაც დროის შემდეგ, მაგალითად 1 წამის შემდეგ. 1 წამის შემდეგ საკმარისია აი ეს ფუნქცია level set active გამოვიცახოთ რაღაც involve-ით, მაგრამ მოდით ჯერ დავაბრუნოთ როგორც იყო და ეს game win-ის ფანჯრის ესე მენიუს გამოტანა რაღაც ფუნქციაში გავწეროთ private game win level 1 level 1-ში აი ეს გადმოვიტანოთ და აი ამ ადგილიდან როდესაც all enemies are dead თუ არის განმოვიძახოთ invoke-ით რომელიც ის თასაც აკეთებს რაღაც დროის შემდეგ იძახებს ფუნქციას მას გადაეცემა სახელი ფუნქციის რომელიც გვინდა გამოვიძახოთ დრო მაგალითად იყოს 2 წამი ნახოთ გავიდა 2 წამი და level-ი მოვიდა, მაგრამ უკან event-ს იღებს, ამიტომ ეს გავთიშოთ, რა თქმა უნდა. Player action-ში გადავდივართ და შევხედოთ იმ ადგილს, სადაც ვიცახებთ input-ს. ანუ ჩვენ აქ თუ გახსოვთ, პაუზაზეც იგივე პრობლემა ქონდა და ამიტომ ესეთი შემოწმება გავაკეთეთ game manager game-ის პაუზდი. მოდით enemy manager-საც enemy manager-ის ენდით გავხედოთ public-ი. და player action-დან მივიწვდეთ ამ enemy manager-ს. Enemy manager, ესე იგი თუ game manager game-ის pause-ი უდრის tools ან enemy manager is ended უდრის tools. ან თუ ესე იგი ან enemy-ს გენერე enemy-ების შემოწმება მორჩა და მომთავრეთ ან მორჩა თქვათ
ან თამაშის დაპაუზებელია, მაშინ ამითები არ ავიღოთ. ანუ ინფუტი არ ავიღოთ მაუსიდან და კლავიატურიდან. მოდით კიდევ ერთხელ შევამოწმოთ. აღარ შემოდის კლავიატურა. ყველაფერი სწორია. ახლა მოდით დავაწყოთ next level-ს რა მოხდება. ჩაიტვირთა შემდეგი level. მაგრამ ეს შემდეგი level-ში რაღაც პარამეტრები გვაკლია და ამას აუცილებლად გავასწორებთ. ესე იგი, მოდით გავაკეთოთ ასეთი რაღაც. შევიდეთ level 1-ში. Level 1-ში აბსოლუტურად ყველაფერი მომნიშნოთ და გადავიდეთ level 2-ში. აბსოლუტურად ყველაფერი მომნიშნოთ. წავშალოთ და დავაკოპიროთ ეს ჩვენი level 1. ამასობაში პატარა ცვლილებები შევიტანოთ ტრადიციულად. დავწმინოთ, რომ პირველი level-დან გადავდივართ მეორე level-ზე, ესე იგი პირველი level-ი, მეორე level-ი. გავუშვათ პირველი level-ი. Next level. ჩაკეთეთ მეორე level-ი, დაუწმინოთ ეს მეორე level-ი, აი ეს ჩვენი შეკვეცილი level-ი. ესე იგი, მოდით ახლა შევამოწმოთ ესეთი რაღაცა, თქვათ, მოვკალით ერთი მტერი, ის გაქრა და დავიჯახეთ მეორე მტერს და მოვკვდით. ამისათვის საჭიროა აი ის გამქრალი მტერის დავარესეტოთ. შევამოწმოთ. ეს მოვკვდით და მოდით აი ახლა გაღვიძებული მტერი და მოვკვდით. მოდი last checkpoint. მაგრამ ეს მტერი თუ ხედავთ აღარ არის. იმიტომ რომ ამ მტერზე როგორც ვიცით პატარა პარამეტრი შევცვალეთ, ეს არის გაქრობა. ამიტომ საჭიროა reset-ში კიდევ ერთი ფუნქცია გამოვიტანოთ, მაგალითად ესე იგი flying enemy reset-ის დროს უნდა გამოვიძახოთ ესეთი რაღაცა. Game object set active true. იგივე უნდა გავაკეთოთ ნებისმიერი მტრისთვის, მაგრამ კოდი რო არ გავიმეორებ, საჭიროა reset-ი, საერთო კოდი რაც არის, მაგალითად IS კოდი, game object set active true და transform position start position-ი, რომელსაც ვიმეორებთ, გავიტანოთ enemy-ს reset-ში, აი ესეთი რაღაც გავაკეთოთ. ესეთი S და S გავიტანოთ reset-ში. enemy-ს reset-ში, მშობლის reset-ში და ნებისმიერ შვილში უბრალოდ გამოვიძახოთ მშობლის ფუნქცია. იმისათვის რომ ბევრი კოდის წერა არ მოგიწვიოს ერთი და იგივე რაღაც. base reset. base reset-ში გამოიძახება ყველასთვის აი ეს ორი ხაზი, რომელიც ყველგან გჭირდება. შესაბამისად flying enemy-ში, walking enemy-ში, walking enemy-ში ეს transform position-ის წავშალოთ და დავწეროთ base წერტილი reset. შობლის ფუნქცია, სადაც საერთო კოდი არის, ასე ვთქვათ. ესეც მოქმედებაა ერთგვარი ობიექტზე ორიენტირებული პროგრამირების. მოდით შევამოწმოთ, მოკლათ აი ეს მტერი და მე შემდეგ ჩვენ მოკვდეთ, ასე ვთქვათ. დავასაცხოთ ეს ენას. როგორც ხედავთ, დაბრუნდა ყველა მტერი, აი ამის გარდა. reset. manager's reset. find enemy. history. dash. ესე იგი, ჩვენ უკვე გვაქვს ასე თქვა სრულყოფილი ფუნქციონალი თამაშის სიკვდილი, პაუზა, game over, game win. ეხლა არის თქვენზე დამოკიდებული, თავისუფლად შეგიძლიათ ნებისმიერი ესეთ
აი ამ სტანდარტებით ლეველები ააწყოთ, სადაც გინდათ დაალაგოთ არსებული მტრები, თუ გინდათ რამე შეცვალეთ და გაკეთეთ თქვათ 8 ცალი ლეველი, მიაბით ბილდ სეტინგებს და ითამაშეთ და დატესტეთ. თუ კი რამე ბაგს აღმოაჩენთ, ძალიან კარგი იქნება თუ გაასწორებთ. ეს არის ბოლოს წინა ვიდეო. შემდეგ ამის შემდეგი ვიდეო არის ბოლო ვიდეო. ნახავთ როგორ კეთდება საბოლოო პროდუქტი Unity-ში, აი მაგალითად ისეთი პროდუქტი, რომელიც შეგვიძლია როგორც თამაში ისე გქონდეს, ვინმეს მიუცეთ, ვაჩვენოთ და ასე შემდეგ. აი კარგად წანდებოდეთ.